უკვე სამივე ვართ სულ ასფალტიანზე. სამივე ვართ ასფალტიანზე. ანუ თანაბარ გზებზე ვართო. კანონი გეუბნება, ხო ეგრეა? თუ თანაბარ გზებზე ვართო, რა წერია იქა თეო? არ დგას არავითარი საგზაო ნიშანი. დიახ, ანუ არ დგას არც ჩუქ ნიშანი, არც ნიშანი, არც პატრული არ დგას. არავინ არ არის. რაო? უპირატესობით სარგებლობს მარჯვენა მხრიდან მოძრავი სატრანსპორტო საშუალება. მარჯვენა მხრიდან მოძრავი ნიჭიერი გოგო ხარ. აბა ეხლა შენ მითხარი, ესე რომ იყოს ესა, ვინ წავა პირველი? ჩემი მხრიდან მარჯვენა ეხა ეს გადის. აი სამი სატრანსპორტო საშუალება გვაქვს. ჰანი არ გამოვთო. აბა რომელი ის? აი ჯერ წავა ყვითელი, კი მწვანე. ეს. ოჩა, ხო, ეგრეა რა. უყურე? ხო. ამ პარლამენტის წევრს ყავს მარჯვნივ კამაზი. ამ კამაზს ყავს მარჯვნივ ეს კამაზი. ამ პატივცემულს აქ არავინ არ ყავს. ხედავ? და რადგანაც ეგ კანონი გვასწავლის, მარჯვენა მხრიდან მოძრავი სატრანსპორტო საშუალებაო, აქ რო იყოს ურემიც, ჩვენ ვალდებული ვართ სახელმწიფო ნომერსა და იმას კი არ მივაქციოთ ყურადღება, რა ტრანსპორტი მოდის, რა სახეობის. არამედ ვის სადა ვართ განლაგებული და პირველი წავა ეს. იმიტომ რომ ამას მარჯვენა მხარეს არავინ არ ყავს. წავიდა. წავა ის პირველი. შემდეგ ვინა? ტრაილერი. აი ეს. მაგა შენა ღმერთმა. შემდეგ წავა ეს. წავა ეგ. 46 ბილეთია ეს. 46 ბილეთის პასუხია ეს.